მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩვენ ვართ ელიაუას street boys-ი, თუმცა ყოველ ჩვენთანაც გვაქვს საკუთარი სახელები. მე მაგალითად მე პირადად ვქვია ლევანჩო. საერთოდ ლევანი მქვია, მაგრამ მე დამყავს, რომელსაც ასევე ლევანი ქვია და რო გაგვარჩენ მე ლევანჩო დამარხეს. აი როგორ ხართ? მე მუკა კოვარ. მე მუკა კოვარ, ნამდვილი სახელი თემური მქვია, უბრალოდ მუკაკოს მეძახიან ჩემი დიდი წინაპრის მუკაკო ლენგი საპატივცემულოს. ეს ამჩოა, ეს ვახუნა. მოგელს გეტყვით. მადლობს, მადლობს, მადლობს. მოგელს გეტყვით, ვინ ვარ ჩვენ? ჩვენ გვიყვარს გართობა, კარგი მანქანები, გოგონები, სვეცკათ რო ვთქვა, არც არავის ვემონებით, არც ბატონობთ არავის. მეც მოგესალმებით უყვალას. და თქვენ ალბათ გაინტერესებთ რატო გაცვია თეთრები, ეს არა იმიტომ რომ ძალიან კარგად ჩანს ან თეთრია და რაღაც, უბრალოდ ჩვენი სპონსორი არის, მე მიდაგითხა, ჩვენი სპონსორი არის 70%-იანი სარეცხე საპონი და ესე ჩავიცვით. რაც შეეხება დღევანდელ სიმღერას, ეს რა თქმა უნდა არის დუეტი. Ну ძალიან ბევრი ვიფიქრეთ ყველამ, ვისთან ჩავწეროთ, ვისთან ჩავწეროთ, ვისთან ჩავწეროთ და რა თქმა უნდა, საუკეთესო ვარიანტი ავირჩიეთ. ეს არის სერ ვასოფ ხაკაძე, რომელიც თავის როიალით მოვიდა და იმითო გადავწყდეთ მასთან საერთოდ. Yeah.